გამარჯობა. ერთი კითხვა უნდა დავსვა. ოპოზიციურ პარტიებს ვეკითხები. ეხლა ესენი რომ ატარებენ არჩევნებს. საკრებულოების არჩევნებს. რას აპირებთ? მე პირადად ბოიკოტს ვაპირებ. სულ რომ დავით აღმაშენებელი გააცოცხლონ და მას მისი კანდიდატურა წამოაყენონ, არავითარ შემთხვევაში არ მივალ არჩევნებზე. იმიტომ რომ ამ ვიღაცეების მიერ დანიშნულ არჩევნებში მონაწილეობას თუ მივიღებ თუნდაც ამომრჩევლად, ესე იგი ვაღიარებ მათ მიტაცებულ ხელისუფლებას. მე პირადად არ ვაპირებ. თქვენ და კიდე ხო ეს რამდენიმე ცალი ადამიანი გამოდისო. კი, ჩვენ იქ ვინც გავდივართ, ვართ ცალი. და ხუები კიდე ოპტამ ხართ პლანეტაზეც. კარგად.